მოგესალმებით ყველას, ვრუნდები ჯეტია ხუთის მორიგი ეპიზოდით და დღევანდელი ეპიზოდი იქნება ცოტა უფრო განსხვავებული, რადგან დღევანდელ ვიდეოში ვაპირებ, რომ ვითამაშო არა რომელიმე სუპერ გმირით, ან მოვიპაროთ მანქანები, ან შევოგროვოთ ფულები და რაღაცა, არა. დღევანდელ ეპიზოდში უნდა ვიცხოვროთ ერთი დღის განმავლობაში ცხოველების ცხოვრებით. ფრინველებიც, რა თქმა უნდა. და ვნახოთ, როგორი არის მოგლეთ. აი, როცა ჯეტია ხუთში ხარ ცხოველი ან ფრინველი. აქედან ვითხოვთ, რომ დალაიკოთ ეს ეპიზოდი, ჩემი არხი გამოიწეროთ და ზარისღლაგები გააქტიურეთ, რომ არ გამოტოვოთ ახალი დადებული ეპიზოდები. ოკეი, იარაღები არ მაქვს, არც არის საჭირო, იმიტომ რომ რომელიღაცა ფრინველი გავხდები ახლა მე დიდი ალბათობით. გადავფრინდებით ოკეანესთან და შემდეგ უკვე გადავიქცევი ზვიგენად და ვნახოთ, როგორ ჩამენ ზვიგენები ადამიანებს ჯეტია ხუთში. ოკეი. აქედან ძალიან შორი ხო არ არის ისე? ერთი წუთი. არა, სულ შორის არ არის. ნუ აქამდე უნდა მივფრინდეთ რა, რაც მთავარია. პლაჟამდე მივალთ და ეგ არის რა, მარა. ნახოთ, თუ ვიღაცამ სანადირო თოფით არ ჩამომაგდო, ჰაიდან გადავიქცეთ ახლა რომელიმე ფრინველად და წავედით. ეხლა ჩვენ აქედან უნდა გავფრინდეთ არც მეტი ასაგლები. ყვავით. წავედით ნელ-ნელა. ფრთხილად, თორე ძალიან დაბალი სიცოცხლე მაქვს, აი დააგვირდით. მარცხენა კუთხეში გაწითლებული არის. ეგრე არ უნდა იყოს, ანუ რაღაცას რო დავეჯახო, ეგრევე მოგვდები. ხოდა წავედით, აბა შევეცადოთ, რომ ბიჭო, ვერ ხვდები, ვერ დავფრინავ, არ ვიცი როგორ უნდა გავფრინდე. ფრინველი არ ყოფილვარ და რანაირად უნდა ვიფრინო, არ ვიცი. აა, სიო, სიო, სიო. ძალიან მარტივი ყოფილა მეგობრებო, როცა ფრინველი ხარ. ვა. ნახეთ რა შვება. მოდი აბა შეუღებოთ მანქანები მეზობლებს, ან პირდაპირ აუში გავუშვათ. რა საძაგელი რაღაცა, ნახეთ. აი ესე მთელ სამეზობლოს იმას უკნათ მოგლეთ. აუ, ხმარუ აქვს, საჯირო ვარდება იმაში. თავზე იმოსქენით რა მოგლეთ ყველა ჩვენს მეზობელს. ოკეი, ვიღაცა მართლა ჩამომაგდებს ახლა მე აქედან სანადირო თოფით. ხოდა ეგ არ მოწოს. როგორ უნდა შევწყვიტო ფრენა, ეგ მაინტერესებს რა. მას შეგვიძლია რომ გავშალოთ ფრთები და მივყვეთ მოგლეთ დინებას რა. აჰა, ესე ქვემოთ, ზემოთ, ნუ მოგლეთ. არც ისე რთული არის რა, როცა ფრინველი ხარ, შეგიძლია აი ესე იფრინო, იმასაკნა ვიღაცებზე და არავინ არაფერს არ გეტყვის. პირიქით იტყვიან რომ ფული იცისო. ოკეი, წავედით სანაპიროზე. ვაგრძელებთ მეგობრებო, მომბეზრდა რაღაც ფრინველად ხოფნა, თან ნელა დაფრინავდა, ამიტომ ბევრისათვის საყვარელი ცხოველი გავხდი. აი ესეთი ჭრელი კატა, უფრო სწორად რუხი კატა. ამიწერეთ კომენტარებში, რამდენს გყავთ კატა და რა ქვია მას. ოკეი, წავედით ახლა. 900 სიცოცხლე მაქვს, არ მეშინია თუ გადავარდები. გადარჩა. გადარჩა ეს ოხერი ესა. აი, წავედით. აუ, კიდე რომ დაეცა ტიპი. კატა ხარ თუ რა ხარ იმენა? ლობიო ხო არა ხარ, ვიგრე დავარდე ძირს. აჰა, ტილები ხოლია. გადავიაროთ გზა ისე, რომ მანქანამ არ გადამიაროს თავზე. საყვარელი როგორ უნდა ვიღო ამ კატით, არ ვიცი. აი ეს ჩეკმებიანი კატა რო შევა რა, თვალებით რო უღურებს რაღაცნაირი საყვარელი თვალებით. ეგ არ ვიცი როგორ გავაკეთო. აი ესე შეგვიძლია რომ თავს დავესხოთ, ნეტა ვინმე ეს? მიდი აბა, დავაი კატა შენიცი. ოუ, ჩემი, როგორ შეეშინდა ამას? ტიპს კატის ეშინია. კატის რა უნდა გეშინოდეს? გაიჯანდაბა სანამ. მივალთ ახლა ჩვენ დანიშნულების ადგილამდე, სად არის საერთოდ აღარ მახსოვს. სწორად მივდივარ? კი, სწორად მივდივართ. რატო არის ის ნიშანი გამქრალი? არ ვიცი, მარა ახლა ვნახოთ როგორი იქნება თაგვის ცხოვრება დამუშავოთ. თაგვი ვარ მეგობრებო, აი ესეთი საზიზღარი თაგვი და ნახოთ აბა თუ გავივლი აქ. გავიარე. აა,
ამათი შეშინება თუ შეგვიძლია ბა? უი შეშინდოთ. არც ამათ არ ევასებათ თაგვები როგორი ჩანს. ეს რაღაცა მასონების ეზოარი, ამიტომ დროზე გავიგდეთ აქედან, თორე სულ სამატოვებინებენ. გულარობის სანაცვლოდ და ესე გავიაროთ ქვემოთ. ეგ არის ეგეც გავიარე. მაგრამ აი მაღლა როგორ უნდა ავიდე? მიდი რა. არ მაღლა ვერ ავდივარ. მაგრამ თაგვები ისეთი ოხერები არიან, რომ სახურავებზეც კი ადიან სახლები სახურავებზე და ეს ბარდიულზე ვერ გადავიდა. ძალიან სულელი თაგვი შეკვდა როგორ ჩანს. მაგრამ ნუ აი ესეთ ძალიან დაბალ ადგილებზე შეგვიძლია რომ გავძვრეთ და სახლებში შევიდეთ და მოკლედ ავაციოკოთ იქაურობა. კაი, მოდი გავხდეთ ახლა სხვა რომელიმე ცხოველი. აა ეს მწვანე ბალახი უკვე უხდება ამას. ქალაქში ცხოვრება არ ხდება რა. გავხდეთ ახლა რომელიმე სხვა ცხოველი, ძაღლი მაგალითად და ვნახოთ როგორი იქნება ძაღლოთხოფნა. აა უი, ეს ვინ არის? შემეშალა. არ ვიცი როგორ, მაგრამ შემეშალა. აჰა, აი ამაზე ვამბობდი. წავედით ახლა, წავედით. და ვნახოთ ახლა რა შეუძლია ძაღლს. შედი ახოჩი. სადმე ადამიანი მინდა რომ უკბინო რა. როგორ შეიძლება? უი, შეიძლება რომ უკბინო. ოჰო, ჩელი. ჩოპი ნახეთ რა ხუძია. მოგუდა? პოლიციას დაურეგეთო. პოლიცია დამბრიდავს, მაო, ჩემზე უარასები არიან ეგენი, გავიქეცით აქედან. გავიქეცით აქედან. ამასაც შევჭამბარე. კაი ფერზია და მაგითო. აი ესე აბა ჰეკალო. ფულებიც დავაყრევინეთ. და გავიქეცით ახლა ხო სწორად მივდივარ რა. კი ბატონო, აი აქ უნდა წავიდეთ ზუსტად ახლა ჩვენ და ნუ გზად რამდენიერი ის გავხდი ახლა ნახეთ. ბევრნაირი ცხოველი გავხდი. ნუ დაი კიდე რამდენიმე გავხდები დიდი ალბათობით რა. სანამუშოლოდ ოკეანემდე მივალთ იქ უკვე ზვიგენი დელფინი და რაღაცა ეგეთები ვიქნები და ნახოთ როგორი არის მათი ცხოვრებაც. ეს რა დებილები დგას აქ. აუ. ე, ჩხუბი უნდა ჩემთან. აი მაგის გამო. ის მიიღებს. ეს არასწორი იღებს. აჰა. არ შეიძლება ძმაო ეგეთი ფაქტები ციარული. გავიქეცით აქედან. დაი, всё, დავანებო თავი ზაღლი აღარ მინდა რომ ვიყავ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უბედურება მოვიდანეთ ქალაქში. ვიყოთ აი ესეთი უწინარი ცხოველი რა, რომელიც ძალიან ძვირფასი არის ჩვენთვის. შენიერი ძროხა, წავედით. კორტებზე რა გვინდა აქ ვიღაცის არ ვიცი, მაგრამ როგორ უნდა დაიყმოვლოს აბა? დავალი, მუ გააკეთე. არ შვება. არა. მაგრამ ესე შემილია რომ ეს წითელი რატომ იჩვენებს ამას? ვა. ე. ეს რა არის? ძროხა გაგიჟდა. ეს როგორ გავაკეთე არ ვიცი. აი შივც და ახტომას დააჭირე რომ იფრინო. არ, აჰა, всё, მუს აკეთებს. მიდი აბა კიდე. აა მიდი შეთხავ შენა. ცროხა, მაგრამ აიც. მიდი რა? აღარ შეგო, всё. ხო და აღარ მინდა. აღარ მომწონს ეს ცროხა. პროსა ამათ გავიტან ახლა და ეგ არის რა. აჰა, კიდე გააკეთე, всё, მაგარი ცროხა. აი ესე. როგორ არ დაეცნენ ბიჭო? მაინტერესებს ახლა სხვა ცხოველი თუ ვიზავ იგივეს რა. რანაირად დაფრინავს ეს არ ვიცი. ჰმმ, ვაგრძელოთ მეგობრებო, აი ესეთი მთის ლომი გავხდი და ფრენა შემიძლია ამითაც. რა? რა უბედურება ჩემი ეს. როგორ შვები ამას არ ვიცი. აღარ წმინდა ეს რო ვქნა იდეაში. ეგაცებს დავბრიდავ ახლა და всё რა. აი აუ, ყველა რო გაიქცა ჩემს გამოჩენაზე ნახეთ. აბა ნახოთ ესენი თუ გაიქცებიან. აა, არ გარბი ხარ, всё, დაგერხა ხალო. არ როგორ არ გარბის. მოდი ახლა. მოდი ახლა. გავაყრევინეთ ფულები და ყველაფერი. ეგ არის. ოკეი, ახლა უკვე შეგვიძლია რომ გავხდით რომელიმე ესეთი წყლის ბინადარი.
აჰა. ესეთი კალმახი გავხდი ხო ძამცებ. ახტომას არ უნდა დავაჭირო, თორე რაღაცებს შვება რა ეს ცხოველები. ქვემოთ რატო ჩადის ეს კიდე არ ვიცი. ზემოთადი რა? აუ რა დებილი თევზია. აი აღარ მინდა თევზი თქვა. აჰა, ესეთი ზვიგენი გავხდი ახლა მე და აქ ადამიანია? აი შენ. წავიყვანოთ ახლა ეს აქედან. იმენა გავაკროთ რა, რასაც ვია. ქვემოთ რო ჩავიდია რა? ქვემოთ რო დორ ჩადის. აჰა, სიო, ანუ ეს შეგვიძლია რომ მართოთ რა. ნახეთ როგორ დავითრიეთ მოკლედ ეს საბრალო ადამიანი. ეგ არის. სოსერს ჩემჭამოთ ეგრე არ გამოვა? ესე ხო შეიძლება რომ ზემოთ ამოტივდებდეს და ნახონ. კაი, აღარ აქვს მაგას უშუალობა, შეგვიძლია წავიდეთ ახლა და დაჟე შემიძლია რომ დავარტყა კიდე? ოპა, შეგვიძლია რა მოხდეთ ესე წყლიდან? ოკეი, წავიდეთ ახლა რომელიმე ადამიანი დავითრიოთ კიდე. სვერპლი რა. არა, ამ სიმაღლეზე ანე ვერ დავჯობია. ბიჭო, არ შვება იმენა. სად არის აბა აქ ვინმე ეგ მაინტერესებს? ოპა. აი ამას ჩამოვშლი ხა ადგილიდან, ნახეთ. აუ, ჩემი რამ ხელაზე დაარტყა. ორივე ჩამოყარეთ. ეხა ის მეორე დავითრიოთ. ეგ არის ამათი. ეს წავაფეთქოთ აბა. კი, ეს წავაფეთქეთ. ეგრე რა, უგანასავლოდ გავაკეთეთ. კაი, ეხა მოდი შედარებით უფრო სვანაერი ის გავხდით, რა ქვია, წყლის ბინადარი ჯობია რა. უფრო მშვიდი, დელფინი ან რაღაცა ვიქნები. აჰა, ესეთი დელფინი გავხდი ნახეთ. წენიდან გვაჩვენე რა. აჰა, კაი, წავედით აბა. რა შემიძლია ხა ამით ეგ მაინტერესებს? რა დუკანკალებს? ესე რო ავხდეთ აბა. ოპა, ესეც მაგარ ტრიუგებს აკეთებს იმენა. აბა იმ ნავს თუ ჩავძირავ ეგ მაინტერესებს ახლა ამას. ოპა, მე მგონი შემიძლია რომ ჩავძირო. კი, უეჯველი შემიძლია რომ დავაფეთქო. დელფინი ვარ, მაგრამ მაინც დავაფეთქე. ვიღაც ის იახტა ავაფეთქეთ. არა, ძალიან მაგარი არის ამ ცხოვრება. დამიწერეთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ და რომელი ცხოველი ცხოვრებით იცხოვრებდით ერთი დღის განმავლობაში. მე კი აქედან უკვე დაგემშვიდობებით მეგობრებო, თუ მოგეწონთ ეს ვიდეო და ლაიქეთ, ჩემი არხი გამოიწერეთ, ზარისხლებებიც გააქტიურებთ, მე კი რა თქმა უნდა შეხვდებით მომდენო დღეს ახალი ძალიან ძალიან მაგარი ეპიზოდით და სადაც გავიჭედე, არა, გადავრჩი. გადავრჩით, მაგრამ აქ ვერავედი რა. ოკეი, ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.